ახლა კი აბიტურიენტებსა და პედაგოგებს მოგაწვდით იმ სიახლეს, რომელზეც გამოცდების ეროვნული ცენტრი აქტიურად მუშაობს. უკვე ცნობილია, რომ ბარიერი იზრდება ზოგადი უნარების გამოცდაში. ცვლილებათა პაკეტის მიხედვით, ზოგად უნარებში მინიმალური კომპეტენციის ზღვარის 20-დან 23 ქულამდე გაზრდა იგეგმება. უნარების ჩაბარების ახალ წელს დადებითად აფასებენ განათლების სამინისტროში, ახლა ჯერი არასამთავრობოებისა და უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლებზეა. მიმინოშვილის უწყება საჯარო დისკუსიისთვის სრულ მზადყოფნას აცხადებს. ნინო გაფრინდაშვილი ეროვნულ გამოცდებამდე დარჩენილ 6 თვეში ყველაზე დიდ დროს ზოგადი უნარების მეცადინეობას უთმობს. წელს აბიტურიენტები ამ საგნის ჩასაბარებლად განსაკუთრებული პასუხისმგებლობით ემზადებიან. მე-12 კლასელებმა უკვე იციან, რომ შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა შესაძლოა ამ საგანში მინიმალური კომპეტენციის ზღვარი გაზარდოს. მაგალითად, შაშან ჩემი მეგობარი აბარებდა სამხატვრო აკადემიაში და ის არაჩვეულებრივად ხატავს, მაგრამ უნარებში ვერ გადაალახა ზღვარი, შესაბამისად ვერ მოეწყო ის და ვერ გააგრძელა კონკურსში მონაწილეობის მიღება. მე ვფიქრობ, რომ უნარებში პირიქით უფრო დაბალი ზღვარი უნდა იყოს, იმიტომ რომ არ განსაზღვროს ის ადამიანის პროფესიონალიზმს. საბოლოო გადაწყვეტილება შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრს ჯერჯერობით არ მიუღია, თუმცა უწყებამ უკვე მოამზადა ცვლილებათა პაკეტი, რომლის თანახმადაც ზოგად უნარებში მინიმალური კომპეტენციის ზღვარის 20-დან 23 ქულამდე გაზრდა იგეგმება. ინიციატივას გამოცდების ეროვნულ ცენტრში რამდენიმე არგუმენტით ხსნიან. ალბათობა იმისა, რომ ადამიანმა სრულად ბრმად, შემთხვევით დავალებების შესრულებით, შემოხაზვით უბრალოდ მოაგროვოს 19 ქულა არის ძალიან მაღალი. თუ კი მინიმალური კომპეტენციის ზღვარი გახდება არა 21, არამედ 24 ქულა, ეს წინასწარ მეტყველება, რომ ადამიანმა ნამდვილად საკუთარი უნარებით შეასრულა ეს დავალებები და არა ბრმად, იქნება ბევრად უფრო ზუსტი. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი აბიტურიენტებს კიდევ ერთ სიახლეს თავაზობს. იმ შემთხვევაში, თუ ზოგადი უნარების ქულა 23-მდე აიწევს, ზღვარგადალახული აბიტურიენტების გამოვლენა ტესტის სხვადასხვა ვარიანტებში მიღებული ქულების გაიგივებით მოხდება. ამ ცვლილებების შედეგად საგამოცდო კონკურსის გაგრძელების შანსს მიიღებენ ის აბიტურიენტები, რომლებმაც შედარებით რთული ვარიანტი წერეს. ვერ გადალახეს მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, მაგრამ ზღვართან მიახლოვებული ქულები მიიღეს. 2013 წლის გამოცდები რო ავიღოთ მაგალითად 21 ქულა იყო გამსვლელი და მესამე ვარიანტი აღმოჩნდა შედარებით რთული ვიდრე დანარჩენი ვარიანტები. მაგრამ ჩვენ იძულებულები ვიყავით ნათელ ქულაზე გადაგვეჭრა და 20 ქულიანი აბიტურიენტისთვის აღარ მიგვეცა უფლება კონკურსში მონაწილეობის გაგრძელება. აი ეს შესაძლებლობა მინდა დაუბრუნო აბიტურიენტებს. ცვლილებებს ზოგადი უნარების გამოცდის ჩაბარების წესში განათლების სამინისტროში იწონებენ. უწყებაში ამბობენ, რომ შეფასების ეს მეთოდი არსებულთან შედარებით უფრო ობიექტური იქნება. ლოგიკური იქნება, თუ ცოტა იწევა კომპეტენციის ზღვარი, რადგანაც ის 55% გარტყმის ალბათობაა წარმოშობს გარკვეულ შეკითხვებს, გარკვეული უთანასწორობის გრძნობას. ცვლილებები ძალაში ჯერჯერობით არ შესულა. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ინიციატივის შესახებ არასამთავრობო სექტორთან და უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლებთან ერთად საჯარო დისკუსიების გამართვას გეგმავს.